საქართველოს პრეზიდენტმა უკრაინელი კოლეგა საქართველოში მოიწვია. გიორგი მარგველაშვილი კიევში ვიზიტის ფარგლებში პეტრო პოროშენკოს როგორც პირისპირ, ისე გაფართოვებულ ფორმატში შეხვდა. შეხვედრაზე საუბარი ორმხრივი ურთიერთობებსა და სახელმწიფო ინსტიტუტების ყველა დონეზე თანამშრომლობის გაღრმავება შეეხო. ლიდერებმა ხარკოვში მომხდარ აფეთქებაზეც ისაუბრეს. მარგველაშვილმა პეტრო პოროშენკოს მომხდარის გამო მიუსამწიმრა. გიორგი მარგველაშვილის თქმით, შეხვედრაზე ოფიციალური კიევის საკადრო პოლიტიკაზე ბუნებრივია მე ბატონი პრეზიდენტი დაუპატიჟე საქართველოში, მაგრამ იმის ბუნებრივი დათქმით, რომ ბატონი პოროშენკო ჩამოვა მაშინ, როდესაც ექნება ამისი მეტის შესაძლებლობა და უფრო მეტის სიმშვიდე უკრაინაში და მე იმედი მაქვს, რომ ეს მოხდება ძალიან მალე. მე იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე ბატონ პრეზიდენტს ექნება იმის შესაძლებლობა, რომ ჩამოვიდეს ჩვენ ქვეყანაში და კიდევ ერთხელ განვანტკიცოთ და გავაღმავოთ ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობა. სხვა ჩვენს ბატონმა პრეზიდენტმა თქვა, რომ ის როგორც კი იქნება ასეთ შესაძლებლობა, ისარგებლებს ამ შესაძლებლობით და ჩამოვა საქართველოში.